დღეს საქართველო აზერბაიჯანის საზღვრის ლაგოდეხის საბაჟო გამშვები პუნქტიდან რამდენიმე მოქალაქე ქვეყანაში არ შემოუშვეს. მათ შორის ორი საქართველოს მოქალაქე იყო. მათ ვირუსის ნიშნები არ აღენიშნებოდათ, თუმცა იმის გამო, რომ ირანში იყვნენ ნამყოფები, ინფექციურ საავადმყოფოში გადაყვანა შესთავაზეს. მათ უარი განაცხადეს, რის გამოც უკან გააბრუნეს. დილიდან ლაგოდეხი აზერბაიჯანის სასაზღვრო პუნქტზე მოქალაქეებს უმოწმებენ ტემპერატურას. მისი დადგენის შემთხვევაში კი საზღვრის კვეთაზე უარს ეუბნებიან. იყო ერთი მოქალაქე, რომელსაც ჰქონდა ტემპერატურა და ის იყო, არ იყო ირანიდან მომავალი, მაგრამ ის იყო აზერბაიჯანის მოქალაქე და ის იქნა უკან დაბრუნებული. რა მეორე შემთხვევა იყო, როდესაც უკან მოხდა დაბრუნება, ის იყო საქართველოს მოქალაქე. მოქალაქეები ერთად მოდიოდნენ დედაშვილი. დედა იყო ნამყოფი 16 დღის ადრე ირანში. ეს რა თქმა უნდა მებაჟებმა ნახეს და რადგან ნახეს, რომ იყო, თუმცა მათ ტემპერატურა არ აღენიშნებოდათ, რადგან იქ ირანიდან იყო ჩამოსული, შეეთავაზათ მათ დამყარება, კონტროლის შესაბამისი კონტროლის ზომების დამყარება საქართველოში თუ შემოვიდოდა იმ შემთხვევაში, მაგრამ მათ უარი განაცხადეს ამ პირობაზე და ისინი უკან დაბრუნდნენ საზღვრიდან. საზღვარი რამდენიმე წუთის წინ გადმოუკვეთეს, სანამ საქართველოში შემოვიდოდი სპეციალურმა სამსახურმა შემამოწმა და ვირუსის არც ერთი სიმპტომი არ დამიფიქსირდა. ამიტომ საზღვრის კვეთა უპრობლემოდ შევძელი.